2011 წელს დედაქალაქის მცხოვრებლები ქართველ მომღერლებთან ერთად თავისუფლების მოედანზე შეხვდნენ. ტრადიციულ საახალწლო კონცერტზე ქართული ესტრადის ვარსკვლავებმა ძველი და ახალი ჰიტები შეასრულეს. საახალწლო კონცერტს თბილისელებთან ერთად საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან და უცხოეთიდან ჩამოსული სტუმრებიც დაესწრნენ. Yetsis kosh tavisuflebis moedanze shekrebil masobit adamianma 2011 tsilis dadgoma ertad aghnishna. Kartveli momgherlebit tsnobili dzveli da akhal hitabit msmenelis gamkhiarulebaze da matsvis saakhaltslo ganqobis shekmnaze ramdenime saatis ganmavlobashi zrunavdnen. Arachovlebili ganqoba, arachovlebili musteya tito tsenaze. Are absolutorat koncerti ro indere tsotsitva gadasarevis funktsia da ai zalyan bedniyeri va ro ai qolotsi shatandos rotsali konsertebi da უკვე 15 წელია მომღერალი ლელა წურწუმი ახალწელს ღიეცის ქვეშ ხვდება. ამბობს, რომ ეს მისი უცვლელი ტრადიციაა, კარგ განწყობას წარმატებული წლის დასაწყებად იბედებს. 31 დეკემბრის ღამეს სპექტაკლიდან გაყრა სიმღერა ალალმე ლელა წურწუმიამ შვიდკაცასთან ერთად შეასრულა. ჩარჩობა ახალწელს, ბედნიერების მომთანი ყოფილიყოს ეს წელი, მშვიდობა იყოს, რაც ყველაზე მეტად გჭირდება, სტაბილურობა. შეფასოლე დღეს შვიდკაცასთან ერთად რუსამოჭილაძის ძალიან ლამაზი სიმღერა ალალმე. არაველი შესული არის მოწი გახრა. და ძალიან მიხარია. ეს იქნება ყველაზე წარმატებული, გამორჩეული და განსაკუთრებით საინტერესო წელი. ასეთია ქართველი ვარსკვლავების პროგნოზი. ბათუმის პარალელურად თბილისში მიმდინარე კონცერტზე შოუ-ბიზნესის წარმომადგენლები კონკურენციას გამორიცხავდნენ და თბილისიდან ზღვისპირა ქალაქში შეკრებილებს ახალწელს ულოცავდნენ. ახალი წლის დადგომასთან ერთად მხიარულება მატულობს, ვინ სცენაზე ცეკვა ვერ მოასწრო, კულისებში ადგილი ყველას ეყოფა. ჩემო ძირფასებო, ახალწელს მაგას და ეს არის კიდევ 100 წელი, 100 წელი გაცხოვრობ უკანა, როგორც ხედავთ განწყობარი შესანიშნავია ჩვენ დედაქალაქში, დაძმობილი ვარ ბათუმში, იმიტომ რომ როგორც ხედავთ ძალიან სერიოზული, გრანდიოზული კონცერტი მოეწყო და გრძელდება. თავას დაესწარეთ, მიყვარხართ? დედაქალაქში გამართულ კონცერტზე დასასწრებად სტუმრები სხვადასხვა რეგიონებიდან და უცხოეთიდანაც ჩამოვიდნენ. ყველას ახალწელს მრავალს დაესწარით, ძალიან კარგი განწყობით ვარ, მოსულები და ძალიან კარგია ჩვენი კონცერტი. ყველას გისურვებთ მშვიდობას, ერთობას, გაიხარეთ, გამრავლდით. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ბოლო წლების განმავლობაში თავისუფლების მოედანზე ტრადიციულად გრანდიოზული კონცერტები იმართება, რომელშიც ქართული შოუ-ბიზნესის ყველა ვარსკვლავი მონაწილეობს.